და მინდა გითხრათ რომ კახა კუკავა გახლავთ ჩვენი სტუმარი კახა იურისტი ხარ კვალიფიციური იურისტი ხარ და სხვა შეიძლება კარგი ადვოკატი იყავი შე რაღაცა იცი ყირა ადამიანის ყველაფერი და არ მომწონს რა ხდება ეთყობა ეს 17 კაცი დრიხით რომ ისეს ეხლა საწინააღმდეგო საკეთებენ და რაც ეუთოს რეკომენდაციები ხო თითქმის არაფერს არ ითვალისწინებენ ისე უნდათ ესე თქვა საკომანდო სიმაღლეები კომისიებში აიყონ და რაღაცა სისულელები შეა. ხა ეს საშინელება ეს რა ხდება და აი მე ვფიქრობ რომ ყველა პარტია უნდა გამოვიდეს და დააფიქსიროს რომ დრაკონული მიდგომები უნდა დამთავრდეს. შენი აზრი და რას ფიქრობ ყოველი იმის გარშემო რაც ჩვენს ბეჭავ ქვეყანაში. დიდი მადლობა ეთერში მოწვევისთვის. მივესალმები თქვენს ტელემაყურებელს. ეს არჩევნო გარემო რო გითხრათ რომ ჩვენს მოსახლეობას ძალიან აწუხებს არა თუმცა რეალურად მას ჩვენი ქვეყნის მომავალში ძალიან დიდი მნიშვნელობა ინიჭება იმიტომ რომ პირდაპირ მიმმული არის ამაზე როგორი იქნება მომავალი პარლამენტი და მომავალ პარლამენტზე მიმმული არის როგორი იქნება ჩვენი ცხოვრება უახლოესი 4 წლის მანძილზე უბრალოდ დღეს ერთ-ერთ ეთერში აი ვამბობდი რომ რატო ვართ ჩვენ დაუშვათ პრაქტიკულად ერთ-ერთი ძალა თავისუფალი საქართველო რომელიც აი ამ სტანდარტს არც კოცი არც ნაცი აკმაყოფილებს რომ ეხა რაც უნდა გითხრათ ბანო დავით საარჩევნო კოდექსზე ზუსტად იგივეს ვამბობდი 10 წლის წინ ნაციონალურ მოძრაობასაც შევნებოდი იგივე და არა მარტო მე ვეუბნებოდი იგივე დღეს ვინც ხელისუფლებაში მოვიდნენ ის ხალხიც მაშინ ჩვენს გვერდზე იჯდა სხვადასხვა სახელები ერქოთ ოპოზიციურ პარტიებს რუიანის ფორმატი გახსოთ და რასაც ვითხოვდით ერთად ნაცებისგან ეხა ეს ხალხი გადაჯდა კოცებში ნაცები გადმოჯდნენ აქეთ ოპოზიციაში და ეხლა არის იგივე მოთხოვნები და ამიტომაც მათი მხრიდან ორივე მხრიდან ეს ფარისევლობა არის ბუნებრივია კოცების და ნაცების მხრიდან მაგრამ ჩვენ თავისუფალი საქართველო აი როი ძახიან რომ ყველა ერთნაირი გათახსილებული არისო პოლიტიკური პარტიები არის გამონაკლისიც და ნამდვილად საზოგადოება მე ვფიქრობ ეს უნდა დაინახოს რომ ჩვენ ყოველთვის ამ პოზიციაზე ვიყავთ პოსტში და პოლიტიკაში ვარ. ძირითადი საკითხები რა არის? ძირითადი საკითხი რაც კოდექსის დონეზე წლება. პირველი ამორჩეულთა სია გახსოვთ თქვენ მუდმივად იყოს საუბარი ბიომეტრიულ ვერიფიკაციაზე და გვახსოვს ეხა ადამიანი გვარდა სახელს არ დავასახელებ რომ ამბობდა რომ რა ჯდებაო ეგო ბოლო 5 მილიონი ჯდება და 7 მილიონი ჯდება მე დავდებ მაგის ფულსო ეხა არავინ მაგის ფულს არ თხოვს აქეთ არ დაგვარტოვდეს ნეტა რამეს მაგრამ საუბარი არის რომ კანონი მაინც მიიღონ რომ არ ჯდება მართლაც ეს ასტრონომიული ციფრი და რომ განხორციელდეს ეს ვერიფიკაცია იმიტომ რომ მართლაც ძალიან დიდი რაოდენობა არის ადამიანებისა ეს არის იმედი მაქვს მოესწრება ეს რომ როცა თავისუფალი საქართველოს გვეყოლება საპარლამენტო ფრაქცია ჩვენ აუცილებლად საპარლამენტო კომისიის დონეზე დავაყენებთ საკითხს რომ ეს ყალბი პასპორტების თემა იქნეს გამოძიებული იბეჭდება 10-ობით ათასი თუ მეტი არა. ეს განეგია და მართალია. ნამდვილად იბეჭდება ბატონო დავით ეს ამას ქვია გამწვანებული უბნები მერე ყალპირადობის მოწმობა არის ასეთი რომ აი ვიცი რომ დავით აკუბარდიას ახალგაზრდა მე სიცის არის გერმანიაში არჩევნებზე ჩამოსვლელი არ არის. ამიტომაც ვეჭდავთ დავით აკუბარდიას მონაცემებით პირადობის მოწმობას ოღონდ ფოტო აკუბარდიას მაგვირად არის ჩემი კოორდინატორი რო არის ვიღაცა რა ვიცი სამჭგუაშვილი და უბაზე 5 ახთო თურმე ეგეთიო და თეორიულადაც კი შეუძლებელი არის ასეთი დარღვევის გამოჭერა საარჩევნო უბანზე, იმიტომ რომ მოვიდა ადამი, საბუთი წესრიგში აქვს ფოტო, ემთხება, რა იცი ახლა შენ რომ ამიტომაც ამის ერთადერთი გამოსავალი იყო ეს ვერიფიკაცია, თუმცა ამაზე ხელისუფლებამ თქვა უარი, იმიტომ რომ უნდა მოიპოვოს ეს ძალიან დიდი უპირატესობა და სხვათა შორის ერთ-ერთ წინა არჩევნებზე ჩვენც ჰქონდა და სხვა პარტიებსაც ჰქონდა გამოქვეყნებული იმ უბნების სია, სადაც იყო 99 და 100% თითქმის ამორჩეულთა აქტიურობა. კვინცი ძა ღმერთ მაქნას ნეტა საქართველოსი ეგეთი სოფელი არსებობდეს სადაც 70% მაინც ცხოვრობდეს რეალურად ამორჩეულთა სიის. იცით რომ სოფლები არის დაცლილი როგორც წესი საქართველოსი იმყოფება ნახევარი და იმ ნახევრიდან კიდე ნახევარი თბილისია ნახევარი სოფელშია და კიდე იმ ნახევრიდან ყველა ბუნებრივია არ მოვა არჩევნებზე. ამიტომაც ყოველთვის როცა ჩვენ გვეუბნებიან რომ აქტიობა არის 70%-ზე მეტი შეგვიძლია ვივარაუდოთ რომ აქ არის ეს ყალბი პირადობის მოწმობების თემა რომელიც სამწუხაროდ ამ ხელისუფლებამ არ გაასწორა და არც გაასწორებს არც კოცი არც ნაცი ამას ჭირდება სწორედ ისეთი ეროვნული ძალა როგორც არის თავისუფალი საქართველო მეორე საქმე არის აი ადმინისტრაცია მთავარი იცი ხა მე ორშაბათ საუბრობდით აქ ბეიკერის დაჟინებული ის იყო შევარდნაძე და მაგ მაშინ 6-7-ზე გადანაწილდა. ბეიკერის ფორმულაც არ იყო პარიტეტი. თქვენ ახლა ხართ ჟურნალისტი, რომელსაც ახსოვს პერიპეტიები კოვიდ რო დაიწყოთ 90 წელს, როდესაც გადაიკეტა ის ნობილი სამტრედიის რკინიგზა ეროვნული მოძრაობის მიერ, ერთ-ერთი მოთხოვნა იყო მაშინ პარიტეტული ადმინისტრაცია და მთელი ტრაგიკომიკურობა ვითარებს იმაში მდგომარეობს, რომ კომუნისტური ხელისუფლება ზვიად გამსახურდიას დაეთანხმა ამაზე. ეს იყო ერთადერთი არჩევნები, რომელიც ჩაატარა საარჩევნო კომისიამ, რომელშიც 12 წევრი იყო და 12-ვე სხვადასხვა პარტიის წარდგენით იყო. ამიტომაც ყველაზე რადიკალურ ოპოზიციასაც კი მაშინ აი ჭანტურია და წერეთელი და ვიც იყვნენ არჩევნების შედეგები ვერავინ ვერ გააპროტესტა რომ ზვიადმა მოიგო თუ არა, იმიტომ რომ ზვიად წავდა ერთი კაცი 12-ში და არჩევნი 11 მისი მტრები იყვნენ.
ეხაც რო იძახის ხელისუფლება, რა ვიცი, ახლა მაგდენი რამდენად ესმით მაგათ, მაგრამ აი რადიკალური ოპოზიცია აპირებს არჩევნების შემდეგ არეულობასო. ამდენს თუ ხვდები შე მამაცხოვრებულო, იქით უნდა ეხოცებოდე. ვაგერ ბატონო 12 კომისიის წევრი, ხო არის თუ 13 თუ 11, რამდენსაც გააკეთებენ. მე ვიქნები 1 და შენ იყავი 10 და 11. ხო? მაგრამ როცა ამას არ ამბობ, მაშინ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ოპოზიცია კი არ ემზადება არეულობისთვის, არამედ ხელისუფლება ემზადება გაყალბებისთვის. ასე იმან ხო დაწერა, რომ ისო პროვოკაციას ამზადებსო ქართული ოცნებაო და. ამიტომაც ჩვენ მიგვაჩნია ესეც ახლა ესეც არის ახლა მნიშვნელოვანი თემა, რომელსაც ჩვენ თავისუფალი საქართველო ვაპირებთ, რომ მომავალ პარლამენტში ესაკეთი დავაყენოთ, რომ ბოლო-ბოლო ამ ქვეყანას კონდეს პარიტეტული ადმინისტრაცია და არჩევნების შედეგები არ იყოს მუდმივად ერთპარტიული. ასე მომავალს ამოგახსენო, კახა, ეხლა არის ისე. ეხლა რომ ეს საკითხი გადაწყდება, დათო ეს არ გონია. ეხა საკითხი ყველა მის თამაშის წესები. მე ნინოს პოსტებს კითხულობ, აგერ და შენ წკით თუ შენ არ კითხულობ Facebook-ზე. ძალიან კარგად კითხულობ, შენ მაღაზი არ იდარდო, მე ფაქტს გეუნები. ეხლა არის სოფლიო ყურადღება, ნუ ყოველ შემთხვევაში ჩვენ არჩევნებზე ძალიან დიდი საერთაშორისო. აი მაგის თქმა მინდა, ეგ არის. აი ხმაური ავტეხოთ ყველა. ბატონო, ბერკეტი არის ეს სამწუხაროდ. მე ეს არ მომწონს პირდაპირ კითხვით, განსხვავებით სხვა პარტიებისგან, იქ რა ვიცი, სამადაშვილი და ვიღაცები ხოშტარია რო გამოდიან და აი სენატორმა რიშმა რაღაცას ხელი მოაწერა. მე ეს მაინც და მაინც არ მსიამოვნებს ერთის ხრივ. ბიჭო, აქედან ზეწოლას რო ახდენ, არ რეაგირებენ და რა. ანუ ეს არის იძულებითი ნაბიჯი, თორე იმოდროულად არის ძალიან სამარცხინო ეს, რომ ჩვენ ეს არის აღიარება იმისი, რომ ჩვენ ვართ ბანანის რესპუბლიკა, იმიტომ რომ არც ერთ მოკავშირე ქვეყანა ჩვენ თუ გონია მოკავშირე ქვეყნებს საარჩევნო კოდექს ამერიკა არ უწევს. მაგალითად ლიტვას როგორმე თვითონ წერენ და ისრაელი მით უფრო. ანუ ეს ძალიან დამამცირებელია ჩვენ ქვეყნისთვის, თუმცა გეთახმებით. რეალობაა ესა რა ახლა. გეთახმებით რომ ეს ჯობია იმას, რომ ჩვენ ვიჩხუბოთ რუსთავზე. კი ბატონო, ამას ნამდვილად ჯობია. ეს ძალიან კარგად ვეცი ისტორია და აი ბახვის манифеסטי რო გამოქვეყნდა. ჩემლებრივი პროგრამაციის დონეზე და იქვე წაიგეთხეს, ხო? ერთ-ერთმა ფრანგულმა გაზეთმა ეს თარგმნა და გაავრცელა. მთელი მსოფლიო გაუგნებული იყო რა დემოკრატიული მოთხოვნები აქვს ამ იმასაო და მაპატიერა ეს ცნობილი ფაქტი არის აღფრთოვანება ვერ დამალა ლევ ტოლსტოიმ. როცა იკითხა გაგიზდა და მისალმების წერილი გაუგზავნა ბახვის ამ манифеסטיს ავტორებს. რა არის ხო? აი გორი გინდა რესპუბლიკა და არ ქვითა თინამონ ფედერაცია. ჩვენ როგორმე უნდა გავიტანოთ პრობლემა გარეთ და მე ეს ახლა ნუ ალტერნატივაც რა არის სწორი უნდა ვთქვა ალტერნატივა ახლა მაშინ 10000-მა კაცმა ალყა უნდა შემოაღებას პარლამენტსა და აზანზაროს უნდა ბატონო დავით რომ აი რატო არაფერს არ აკეთებთ და მეც აი ამას დავაბრუნებ ჩემი აზრი რაღაცა უნდა დაიგერო ერთ დღეში საიმოსმენა ჩაინიშნა და ჩემი აზრი ხო ძალიან რაღაც სწორი იქნებოდა მე ამის თქვა მინდა განამე არ მესმის რომ ის სენატორების ჩარევა რო არ ყოფილიყო კიდე უარესი სცენარი გვექნებოდა მაგრამ სწორი რა მე არ მომწონს ეს რომ ამერიკელი სენატორები წერენ საქართველოს კონსტიტუციას პირდაპირ ვამბობ ამიტომაც ხელისუფლების გასაგონდა და ვამბობ სწორი რა იქნებოდა სწორი იქნებოდა რომ დაუჯდეთ ხელისუფლება და ოპოზიცია რაღაცა ხელისუფლებამ დათვლოს რაღაცა ოპოზიცია და საარჩევნო კოდექსი დაიწეროს ისეთი რომელსაც ორივეს ლეგიტიმაცია იქნება უკვე იღებენ აცხობენ უკვე ბატონო დამთავრებული ფრაზა მე თვითონ გითხარია გოგონა ამის იმედი რადგან არ ამა ამიტომაც ამაზე დროსა მიწოლა სამწუხაროდ მეორე სცენარი იქნება ის და ეს ხელისუფლების გასაგონდა და ვამბობ ამას რომ როგორც 2003 წელს მოხდა თუ მოეჩვენება ოპოზიციას და საერთაშორისო საზოგადოებას და იქნება ამისი რაღაცა ასე ვთქვათ მტკიცებულებები, რომ არჩევნები გაყალბდა, მე მთლიანად არჩევნების დელეგიტიმაცია მოხდება. ამიტომაც კი ურჩევ ხელისუფლებას, რომ სწორი იქნებოდა, რომ ეხლა უნდა აცლიდეს აი ამ როგორც თვითონ ეძახის რადიკალურ ოპოზიციას სამომავლო არგუმენტებს ხელიდან. და პირიქით, რასაც დღეს საარჩევნო კოდექსი იღებენ, ეს არის რომ ამ ოპოზიციას აძლევენ, რომ სიები თუ გაყალბებულია, საარჩევნო ადმინისტრაცია თუ მთავრობისა, რეკლამა, ფინანსები, ყველაფერი თუ მთავრობისა, ესე იგი, ოპოზიციის მტკიცებას, რომ არჩევნები ჩატარდა არასამართლიანად, მეტი ლეგიტიმაცია იქნება. ზუსტად ეს აკეთკე მიეკანებია და ხა შენ. ეგ არის ჩემი აზრით ერთადერთი ბერკეტი. ამიტომაც ეხლა ამაზე დრო არ გაქვს. აი, ხდებიან და არა, ამათ იცი რა, აი, ამათ. ჩვენ ვაპირებთ მე ერთიანადებასაც გეთქვით, რომ საარჩევნო კოდექსში გავასაჩინოთ საკონსტიტუციო სასამართლოში თავისუფალმა საქართველომ მისი რამოდენიმე ნორმა, მათ შორის ქალთა კვოტირებაც აბსოლუტურად არაკონსტიტუციურია, აგრეთვე საარჩევნო ადმინისტრაციის ფორმირების წესი და რეკლამის განაწილების წესები. ეს რეკლამის განაწილების წესი კიდე არაფერი ახლა ლოგიკას დაუკვირდი. ისეთი იდიოტები არიან, აი რა არისი? ავტორიტარები რას აკეთებენ? ყველაფრის კონტროლის ზვინი აქვთ ხოლმე, ხო? ესე იგი გულში რა გყავდა ეს ანზორმელია. კლინიკა გულის დირექტორი. არ თუ უსმინე. ესე იგი ის ვიღაცა ვინმე გაბუნი არის სამინისტრი. კომიტეტის მოსმენაზე არა, ნუ რა იდიოტობა თქვა, იცი რა? ესე იგი საისა ნიჟარა თუ გაუტყდაო იმასაო, რა ქვია, სავატყოფოსო.
ჩვენ უფლება რა გვაქვს რომ დავაჯარიმოთო სასამართლოს ნებართვა უნდა ავიღოთო და სასამართლოს ნებართვა მოხსნათო და შევიჭრათო რომ დაუთვალოთო რომ ეს ზარალი არის და 15,000-20,000 ჯარიმები აი რა არის ყველგან მიდის ეს ხელების გადაგრეხა ეხლა ეს ბექაური რო არის ერთი ურჩხული ტიპია ვიღაცაა რა ناس მოძრაობის ისო იყო ბექაური არ გახს ოსტაქსა როტაქსაო და იმის ბიზაშვილი არის ჯერ ناس მოძრაობის დროს იყო და პირველი არქივი ფინანსური დირექტორი თუ რაღაცა მერე ბიზინა გააბრიყვა და დირექტორი გახდა მაგისოლი წამყვანი იყო 20-20000 არა რა 20 გაც 10000 დოლარი აქვს ორივე ცოლქმარს ხელფასები გაც კოლოსა 600000 აქვს წლიური შემოსავალი ეს კაცი გვიწეს და გვიწეს რაღაც იდიოტობებს ეხლა უნდა რომ ტელეკომპანიები კერძო კი ტელევიზიებზე ფინანსური აუდიტი ფინანსები აუდიტი სამსახურმა შეამოწმოს კაცი გაგებაში არა აუდიტი მისი ინიციატივა თუ ქართული ეთქი ბიჭო დებულებაში გვიწერს მარეგულირებლის დირექტორად ხო დაასვა ბიზინა ხო აკურთხა და უძლეველია ზის და რასაც უნდა იმას აკეთებს და ეცი რა არის მე მგონი ამოსრებაზე არიან რომ არჩევნებო და ყველაფერი გააკონტროლონ. კი ბეტონო მე აი ამისი თქმა მინდა რომ სამწუხაროდ ვერ ხედავ ამ საკითხებზე საუბრისას იმიტომ რომ შეაყარე კედელს წერცვია და ეს საკითხები რომ დაგროვდება დათო ჩვენ ახლა საკონსტიტუციაში მაინც ვასაჩივრებ. ხო. იმიტომ ეს არგუმენტები გვინდა დაგროვდეს და ხელისუფლებამ ცუდია მაგრამ საბოლოო ჯამში ასე ექნება დამოკლეს მახვილი დააკიდებული მე ციფრსაც ვამბობ დაახლოებით 40%-ზე მეც თუ დაიწერს ეს ხელისუფლება აი ამ თელი მეთოდებით ხო ძალიან მაღალი არის იმისი ალბათობა რომ არ ცნობს მის ლეგიტიმაციას ვინ ცნობს საერთაშორისო საზოგადოებას ერავდება ამიტომაც ეს არ არის კარგი ქვეყნისთვის მაგრამ რა ვქნა კარგი რაც არის ვეუბნები გავაკეთოთ საარჩევნო ადმინისტრაცია და ვინც რამდენ ხმას აიღებს იმდენი შეიძლება. კახა მე მახსოვს ჯერ კიდე 12 წელს შე გაოცეულიყავი у него личное не приязно ერთგან და разгорчи არ ვიცი აი მართა разгорчиა შე ჩვენ გარჩევი საქართველოს აკვატები მთელი ქართული პოლიტიკური სპექტრი თქვენიცით რაც არის მართა თავისუფალი საქართველოს გარდა არის მოქალაქეთა კავშირის დაშლილებში აწყობილი ერთი პარტია რომელიც არის ეროვნული მოძრაობის ხაზის გაგზელება ავად თუ კარგად მე არა მაქვს იმის პრეტენზია რომ ხა ჩვენი ეროვნული მოძრაობის ექსკლუზივი გვაქვს მაგრამ იდეოლოგიურად ორგანიზაციულად ადამიანურად ვინც აგზელებს იმ ხას ეს არის თავისუფალი საქართველო და ჩვენს წინაამდე ყოველთვის გაერთიანდებიან ეს მოქალაქეთა კავშირის დაშლილები მათ ძალიან ბევრი ერთმანეთთან კლასობრივი სოლიდარობა აქვს და ამიტომაც აი ესე ჩვენს მიმართ აქვს ეხაც მიიღეს დღეს კანონი აუ რა დრაკონული კანონი საჩვენო კოდექსში რომელშიც თვითონ თავისუფლად დაიწეს ეს და საპარლამენტო ოპოზიციისთვის დაიწერეს პრივილეგიები და ჩვენ დაგვიწესე შეზღუდვები. მათ შორის უფასო სარეკლამო დროსთან დაკავშირებით იქ არის თელი რაღაცა ნორმები, აძლევენ ამ პარტიებს თავიანთ საპარლამენტო პარტიებს რაღაცა თანხას, რომელიც მე თქვენ ტელეკომპანიებს უნდა თქვენს არც ერთი არ შეხვდეს შეიძლება, მაგრამ ზოგადად ტელეკომპანიებს უნდა გადაუხადონ და ჩვენ ამას არ ესე იგი თურმე საარჩევნო იმაში, რა ქვია, კამპანიაში ქართული ოცნება ევროპული საქართველო და ნაციონალური მოძრაობა ყოფილა ყველაზე გაჭირვებული, რომ მათ კიდე 600,000 ლარი ეძლევათ ბიუჯეტიდან, რომ რეკლამა იყიდონ და ჩვენ ისეთი დალხინებული პარტია ვართ, რომ ჩვენ ესე იგი ეს რეკლამა ჩვენ თვითონ მოვიდა. საერთოდ აი რაღაც იდიოტურად წაიყვანეს ამათმა საქმე. მოსრებაზე არის ეს ცუდის და ცუდის კეთებით. აი ოღონდ ჩქარა დაასრულონ და არჩევნებამდე აი ვიგოდნიკური დამოკიდებულებით მივიდა. კი აბსოლუტურად. ეს ბევრსფეროში ეს მარტო არჩევნების კოდექსს არეხება, ეს ძალიან ბევრსფეროში იგრძნობა ეს მოსრებადობის საკითხი და სამწუხაროდ ბატონო დავით არის რაღაცა სიტუაციები, როდესაც თათათაშკარო ამბობს არ უნდა ჩაერიოს წვიანი კაცის ხვის საქმეში, რატო ამბობს რომ როცა ხედავ რომ აზრი არ აქვს ჩარევას და უნდა წაიტეხოს იმან კისერი და შეიძლება ამ ხوარი ესეთ სიტუაცია ცხოვრებაში რომ რაც არ უნდა უთხრა კაც რომ არ წაიტეხო, არ წაიტეხო, ის უკვე შეპყრობილი არის რაღაცა უნდა წაიტეხოს და სამწუხაროდ ხედავთ ჩვენ ახლა ბრმა უნდა იყოს ვერ დაინახო ეს საერთაშორისო წნეხი, განწყობა აჯაგრულია მთელი საერთაშორისო საზოგადოება მიზეზს ძეძებს და ეს ხელისუფლება ნაცვლად იმისა რომ ამ მიზეზებს ხელიდან აცლიდეს პირიქით უფრო და უფრო მეტ მიზეზს აძლევს მათ. მე მივეცალმე სხვა შორის ესეც უნდა თქვა დადებითი როცა კონსტიტუციაზე წავიდნენ კომპრომისში, მაგრამ საერთაშორისო კოდექსს სალაშროდ იმას არ აკეთებენ. ვაჭრობენ ყველა. მაგრამ საერთაშორისო კოდექსთან დაკავშირებით, ესე იგი, რაშიც არ ერევა კიზინგერი. ესე იგი ის ეხლა რა ანუ სირცხვილია მართლა ეხლა რა ყველაფერში კიზინგერმა ხარ უნდა დაწეროს ახლა ყველაფერი არა, მაშინ რაში უხდით ხელფას ამ 150 დეპუტატს და ამიტომაც ჩვენ მიგვაჩნია რომ ეს არის ცუდი, ეს არ ესმის ამ ხელისუფლებას, რატო არის ცუდი? იმიტომ რომ არასტაბილურობა ემუქრება ხელისუფლებასაც და ნახეთ ჩვენ არაერთი წინა ხელისუფლება რომელიც
არასტაბილურობით. ყველა ცუდად ამთავრებს გაცოდა ამათ. მით უფრო ხა ხშირად ქართული ოცნების მომხრეები და მათი პროპაგანდისტული ტელეარხები ხშირად ამბობენ რომ აი მიშას დროს რო ყველაფერზე თვალებს ხუჭავდნენ და ეხა რო ყველაფერზე ხუჭავდა გაზო ყველაზე მეტს ვერ ამბობ. ხო ეს რომ რა თქმა უნდა სააკაშვილის მიმართ ბევრად უფრო ლოიალური იყო საერთაშორისო საზოგადოება რა. მე ამდენს თუ ხვდები რო ესე იგი წინასწარ კიდე ფორა იმას აქვს და თანაბარ სიტუაციაში უფრო იმის ხარეს იქნება ვიდრე შემხარეს. ხო მით უფრო უნდა ეს არგუმენტები წაართვა. კი, რა თქმა უნდა, სააკაშვილის დროს გაყალბებულ არჩევნებს უფრო ნაკლები, ასე ვთქვათ, კრიტიკა მოყვებოდა ხოლმე და შევარნაძეს თავზე დაახიეს 2003 წელს პრინციპში ასე თუ ისე შედარებით ნორმალური არჩევნები და ქართულმა ოცნებამაც მე ამას აი როგორც გინდათ ისე ჩათვლით. ვიღაცამ შეიძლება თქვა ასე ხა ხანდახან ნაცემი მიწერენ ხოლმე მე Facebook-ზე აუ რატო ასწავლი, რატო ეუბნები ეგეთ რჩევებს. არა, მე ვამბობას. თუ გინდა ვიღაცამ ჩათვალოს რომ ეს ამითი კონსტრუქციული ხა ცუდი სიტყვა გახდა. მე კონსტრუქციულ პოზიციაზე დავიჭერ და ქართულ ოცნებას მიმართავდი. ძმებო, მეგობრებო, იგეგმება ახალი ხავერდოვანი რევოლუცია. მაგრამ ხავერდოვანი რევოლუცია არ არის ეს ასეთი ფაქტი, რომ გინდა თუ არა მოხდება. თუ თქვენ თავს არ გაყოფთ მარყუში ის მარყუზი რამდენიც არ უნდა მოიჭირო თქვენ თავი შიგნით არ იქნება გაყოფილი და ეხა თუ თავ შიგნით გაყოფთ ამ მარყუში და მისცემთ ამ არგუმენტებს ჯერ ქვეყნის შიგნით ძალებს და მე ეს თავის სოლიდარობას ვინც გამოუცხადებს ქვეყნის გარეთ დიდია ამ ქვეყანაში ალბათობა რომ ცუდი ამბავი მოხდეს საპარლამენტო არჩევნებზე და ამიტომაც ჩემი აზრით თქვენ უნდა ჩაატაროთ ისეთი არჩევნები და უნდა ჩაატაროთ ისეთი კოდექსით რომ აი შარს რომ მოგდებს ისეთი საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიას იძულებული იქნება თქვას რომ აი ნუ ჩატარდა არჩევნები და ამას რა მოუხერხოთ. აი ესე უნდა გაკეთდეს. ამიცი არ ამგონია რომ გააკეთონ ამათ რაც ამიცი აი მართა იცი აი რო უპირდები ესენია. აი ეს ვიღაც ტიპები რო არიან რა გვიზდებიო თუ ვიღაც ტიპები რო იქ ცემეს ბავშვები და რაღაც საშინელებები ხდება. კი ბატონო, ამაზე არაერთხელ ვისაუბრეთ ჩვენ, ამას მე დაგიდასწორეთ. რა შეიძლება ის აი ის რა აი რაც მართა პროვოკაციას გამოიწვევს და ჯახს და გამოიწვევს, იმას აგრძელებენ. ეხლა ნუ ხო ფაქტი არის ეს იმისი აჭარის ოპკომის დივნის мама რო პოლიციელი იყო და ადრე ნაცების ის იყო ზონდერი, ეხლა 2000 ურიგებს ტიპებს ქართულ ოცნებას, სიბინძურებს აგრძელებენ, არ გაჩერდება. ეს არის ბატონო დავით იმისი ბრალი, რაც ჩვენ თქვით, რომ ამ ქვეყანაში ერთხელ არ ჩატარდა წესიერი სასწავლო. არა ბიჭო, 100 რა ვიცი, ვინც არის არმიდა სპორტის რომელიმე სახეობას შეურაცხყოფა მივაყენო, მაგრამ აი ზონდერებს 100 წელს რომ აპატიეთ და გასროკავენ და რომ მოახდევინებენ ციხეს, მე არავის არ მოუვა თავში აზრი რომ 1000 ლარად და 2000 ლარად ადგეს და ზონდერად და ვიშიბალად იმუშაოს რომელიმე პარტიაში. აი ეს არის გასაკეთებელი და ამას თავისუფალი საქართველოს გარდა ვერავინ ვერ გააკეთებს, იმიტომ რომ ეხლა როგორ შეიძლება ნაცებმა გამოიძიონ გაყალბებულ არჩევნები. რამდენიც არ უნდა იძახოს ეხლა ტელეკომპანია სამთავრობო არხებმა სიუჟეტები გააკეთონ იმაზე, რა ქვია, რურუაზე ეხლა ამბობენ რომ რურუა მხედრიონელი, რურუა ყაჩაღი. კი ბატონო, მაგრამ თქვენ ხო ვერ გამოიძიებთ ჩემოკარგებო, იმიტომ რომ იმ ხედროინის 80% თქვენთან არის. ზოგი მართლ პარტიაში, ზოგი საპარლამენტო უმრავლესობაში და ზოგი მართლი ოლიგარქის დაახლოებულ წრეს. საქმე არ ყოფილა არასოდეს. ეს შეიძლება 90-იან წლების დანაშაულები თუ გვინდა, ეს საზოგადოების გადასაწყვეტი არის, მაგრამ თუ გვინდა იმ ძიმე და მე ვფიქრობ, რომ საჭიროა დანაშაულობების გამოძიება. ამში გაკეთება შეუძლია მხოლოდ თავისუფალ საქართველოს. მხოლოდ ეროვნული მოძრაობის წიაღიდან წამოსულ პარტიებს, იმიტომ რომ მე არ მეშინია არაფრის, რომ იქ თუ რამეს გამოიძიებენ, ვერაფერს მე ვერ ამომიგდებენ და ეხა აგერ გეუნებით გარანტიას, აი ქართული ოცნების მომხრეებო. 200 სიუჟეტი გაკეთდა და კიდე 200 გაკეთდა იმასთან დაკავშირებით, რომ რურუა მკვლელი არის, ხო? გადის სამთავრობო არქივზე. თითს ვერ დააკარებენ. აი მაგითო, იმიტომ რომ ის რურუა როგორც იმ დუმბაძეში რომ ამბობს, რომ მოშიაშვილი ჯერ არაფერი მithქვია და ყოველას დავასახელებო რა. თქვენ რა გონიათ, რომ რურუა მარტო იყო იმ ხედრიონში? ყოველას სახელები და გვარები და მე ვიცი ბევრი სახელები და გვარები, რომელიც არიან მართლ პარტიაში, იგივე არის არჩევნების გაყალბებაზე. არჩევნების გაყალბებაზე ხა ვერც კოცები გამოიძებენ, ვერც ნაცები. იმიტომ რომ ეგენი აყალიბებს. ორივე აყალიბებს. ეს შეიძლება გამოიძიოს მხოლოდ თავისუფალმა საქართველოს ზონდერებს. შე რეკლამის გასაკეთებლად მოხდა. არა, რატო თუ ტყუილია მითხარი. აი ზონდერები. ეხა რო იძახის ნაციონალური მოძრაობა ზონდერების შესახებ. რა, ზონდერი სიტყვაც მაგათმა მოიგონეს და საქართველოში ეს სისტემა. ზონდერი რო გამოიძიო, ეს ხო გესმის რომ არ არის ერთი, როგორც აი მხედრიონი შეთხოვა, ეს ერთი განყენებული ფაქტი ხო არ არის რომ სადღაც ვერაზე მოხდა 6 ძმა თორაძეები დახოცეს და მეტი არაფერი მოხდა. ეს ხო ჯაჭვური მთელი კასკადური დანაშაული იყო.
ისევე არის არჩევნების გაყალბება და ისევე არის ეს ასე ვთქვათ, სწორად აღწერა ვიღაცამ, სამწუხაროდ სპორტული ფედერაციები მთლიანობაში გადაარჩიეს ამ ბანკიერი სისტემის ნაცვლად. ერთი გადარჩა, ბადმინტონის ფედერაცია არ აქტიურია. ძირდა ძალოვან სპორტზე არის ორიენტირება, რომ ესე ყველა სპორტსმენს როგორც ადრე საერისთავებს რო შეწერილი ჰქონდათ, რომ ჯარი უნდა გამოეყვანათ, ომში შეწერილიყავთ, რამდე ხო სამართლიანობა. ჩვენის იმიტომ გვიყვარს, კაცო, ის იუდოისტები და ის მოჭიდავეები, რომ ოლიმპიადაზე მაგათი იმედი გვაქვს, რომ 1-2 ოქრო ავიღოთ და აი ამას რო კადრებს უკვე ხელისუფლება მათრო წამოთიდა სადღაც იქ კორცხელში ოპოზიცია დაბეგვეო უკვე აი ყველა შეურაცხო ამას აქვს დასასმელი წერტილი და ჩვენ თავისუფალი საქართველო ამაზე მოწოდინებული ვართ რომ ამას ეს არის სისტემური დანაშაული როცა ამას ხელისუფლების შეცვლა არ შველის რომ პრეცედენტი უნდა შეიქმნას უნდა გასამართლდეს ეს მე არ ვამბობ რომ უნდა ათასობით ხალხი ციხეში ჩავყაროთ მაგრამ თუნდაც საჩვენებელი პროცესები უნდა გამართოს რომ სანამ არ დაინახავს მაგალითად აი ახლა ბოლოს მახსოვს ახალქალაქში არის ერთი ჰასმიკ მარანგოზიანის შევარდნაძის დროსაც აყალბებდა მიშას დროსაც აყალბებდა ამათაც დატოეს იმას ახლა რამდენი ლექციაც არ უნდა წაუკითხოს თამარ ჟვანიამ რომ არჩევნები უნდა ჩატარდეს დემოკრატიულად სანამ არ დაინახავს რომ ვიღაცა ერთი ჩაჯდა იმისთვის ახლა ექსუ ჩინურია გამიგეთ ნა ვინ ჩასვამს აი გამარჯვებული არასოდეს არ ჩასვამს ამას ადმინისტრაციას კაცო მე მაგას ვამბობ რომ არ თუ საზოგადოების მხრიდან ხარდაჭერა ექნება ჩვენს პარტიას მე ვიცი რომ ახლა 51% ჩვენ ვერ ავიღოთ მაგრამ თუ პარლამენტში გვექნა იმდენი ბერკეტი რომ ეს საკითხი დავაყენოთ და კომისია შექმნათ, მით უფრო ახალი კონსტიტუციით ეს შესაძლებელია, ამას გავაკეთებთ. მე ნუ გავაგვიწყვეთ, ბატონო დავით, რომ ჩვენ როცა 4 წელი ვიყავით პარლამენტის შემადგენლობაში, 4 კაცი ვიყავით, მაშინ სულ ჩვენი პარტიიდან და ყველაზე უფრო აქტიური. გირგვიანის პელებიც დაიჭირეს. კი, სწორედ მაშინ, როდესაც ჩვენ დავაკეთეთ ეს საკითხი პარლამენტში. მე მახსოვს. იმ ბექაურმაც დატოვა პარლამენტი, ეს იყო პირდაპირ მე ვიყავი იმ კომისიის წევრი და აი, მაგის ის არის, ბიზნესი, მარი თუ ბიზაშვილი არის ეს მაგის. ამიტომ ჩვენ ამ საკითხს მე გარწმუნებთ, რომ ჩემი ერთ-ერთი პირველი ინიციატივა იქნება ეს, რომ სწორედ ეს არჩევნების გაყალბება ზონდერი და აი ეს კრიმინალი პოლიტიკაში რაც არის სხვადასხვა ეპიზოდი. აი ამ საკითხზე უნდა შეიქმნას საგამოძიებო კომისია, რომელიც გამართავს საჯარო სკნოვებს და ამ საკითხს უნდა დაესვას წერტილი, რომ მოჭიდავე უნდა იჭიდაოს. და არა ის რა ქვია საარჩევნო უბანთან საქმეა. ანუ ვინმეს ხარე და არ უნდა ფიქსირდეს საზიზღრობა. სამარცხვინო არის კაცო, ყველა არის შენი გულშემატკივარი და ჯერ რომ ყოფ ანუ ეს მე დარწმუნებული ვარ რომ ამას სპორტსმენების დიდი ნაწილი რა თქმა უნდა არაკეთებს და პრინციპში ვინც მართლა სპორტსმენია და სპორტში რაღაცას წარმოადგენს იმას არ ჭირდება ეს. აი ვინც იქაც ეთყობა უარგისი არის და მეც იმედი არა მე ისინი მიდიან ამ ზონდერს. პატაკერაკ მარი აღარ მახსოვს. ვალები აქ ზამბერ სპორტსმენს. რო გააყარა და 10-20000 რომ ისევენ ვალებს გავისტორია და მიდიან ამ სებიძურეზე რაღაცა ტარიფების ყოფილა თვითონ მოსის და სისტემური ამბავი რომ ამას ეს გვესმის ჩვენ კარგად რომ ეს არ არის ერთი ფედერაციის ან ერთი კონკრეტული პრობლემა ეს არის პრობლემა რომელიც მოდის ხელისუფლების სათავიდან და ხელისუფლებაში როცა საუბრობ გულისხმობ კახა ორი წუთი დამჭა და მართა მაინტერესებს აი შენი თავისუფალი საქართველო რას აპირებს და გამოირჩევით რამისაგან აი რაღაც საერთო მიმდინარეობებში შე რა პოზიცია გიკავია და აი არ ვიცი მაინტერესებს თელ საქართველოში რა სიტუაციები გაქვს ხო ყველა სხვა პარტიისაგან ჩვენ ვართ განსხვავებული პირველი საკითხი ეს რაც შეეხება სოციალურ ეკონომიკურ საკითხებს ჩვენ ვართ კაფიოდ გამოხატული სოციალურად ორიენტირებული პარტია. კი კაცო ვიცი ეს ან მე მგონი 5-6000 ის ყავთ პარტიის აქტიური გადაკული ტიპი, მაგრამ რას გევნები რაიონებში როგორი წარმომადგენლობა გაქვს და რამდენად რეგიონები იქნება ჩვენი პრიორიტეტი ჩვენ ავიღეთ შარშანცის საპრეზიდენტო არჩევნებზე პროცენტნახევარი მთელ საქართველოს თუმცა თბილისში ავიღეთ 3% და რეგიონებში იმის გამო ერთი ოფისი მქონდა ვერ მოახერხეთ მაშინ რეგიონებში ასე ვთქვათ არაკანდაბრადოთ ეს ხო საწურო დაფინანსება არის მარტო საპარლამენტო ოპოზიციისთვის, ნაციონალისტების, ევროპული საქართველოსთვის, პატრიოტთა ალიანსისთვის, სად არის დაფინანსება? ერთი ოფისი მქონდა საპრეზიდენტო არჩევნებზე, ყველა მთის მქონდა მარტო ერთი ცენტრალური ოფისი თბილისში და ეხლა ვცდილობთ ვახერხებთ იმას, რომ მეწილ რეგიონებში ჩვენი წარმომადგენლობა იქნება გახსნილი. ყველა ოლქში ან თითქმის ყველა ოლქში ვაპირებთ მაჟორიტარი კანდიდატის წარდგენას, რომ ჩვენი ამოცანა არის, რომ ეს შედეგი გავათანაბროთ. და რა თქმა უნდა, მე სხვადასხვაშორის თუ უსმენთ, აი ხა ყველა ეთერში ვთქვი, რომ საპრეზიდენტო არჩევნები ჩავატარე აკუბარდიას ეთერის მეთქე. მართლაც ასე. სხვადასხვაშორის. შემთთვის თქვენ გახსოვთ, რომ ერთი წამი არ დაუთმია არცერთ საპრეზიდენტო იმას, არცერთ ცენტრალურ არხს. აი 22000 ხმა, როგორც ჩემი, ისე თქვენი დამსახურება არის, რომელიც მაშინ ავიღეთ. პირდები რომ ტემპსა დავაგდეთ. კონკურენტულ ვითარებაში ჩვენ მოგვიყენებთ სიტუაციებს. ოდნავ მაინც კონკურენტულ ვითარებაში, მაგრამ ხა ერთ პარტიას კონდეს 500 ოფისი, აშუქებდეს 7 ტელევიზია, მაკარონს არიქებდეს, შაქარს არიქებდეს, კოორდინატორებს უხდიდეს შავფულს მილიონებს და მეორე პარტია ხა რა ქვია? ერთი ჟურნალისტი იყო ჩემთან გორის რაიონიდან.
Сеги ваиме агар махсус имиси атенис хеобаши рагат сопели иго 156 оджахи иго да зеги 10 банкани тавида картули оцреба да да риге сурсати да ткена да риге плакатები да риге 1 банкани твиведито ну ყიდვა არის ეხ არის ყიდვა უამრავი ეს მე მეთქოთი დასავლეთ საქართველოსში იმერეთში განსაკუთრებით კომიკურობამდე მიდის რომ ეხა ვანის რაიონში რომ დაასაკუთრო წინასაარჩევნო შექმნეს სტიპები და ყველა აიპები გოდიში და ყველა სოფელს შექმნეს სასამართლო აიპი რომელსაც ყავს რაღაც დირექტორი ბუღალტერი და სოფლის სასაფლაოს ხუთი კაცი ემსახურება რომელსაც აი ეს ოგესმით ეხა რაფორმა რა ხუთი სამუშაო ადგილი გააჩინეს იქ ხუთი კაცი გამიხარდება თუ ხშირად მე მართა მეგონა რომ ან საზღვარგარეთ იყავიან და იმაში რა ქვია ქობულეთში იმას აწარებდი მიტინგს ბერი პარტიის სუისენი აქტივისტები და ჩადიან ახლა და ну აჭარაში განსაკუთრებით და მუშაობენ ესე ვთქვათ მოსახლეობასთან. აქაც იარეთ, მე ძალიან გამიხარდება და თქვენ მე მახსოვს აი იგივე იმის დროს, აი მე ინტერნეტით აგზავნიდით მასალებს თუ გიხვდებოდით ხალხს. და აქტიურით ძალიან ბევრი ახლა იზარმაცებენ ივლის-აგვისტოში. და კარგად გესურვებით პასუხისგებლობა ამარჩენებზე. ნაციონალიზმი ნაციონალიზმ დაანებს თავი იმას თავიანთი არხები აქვს და უთქვენოდაც გასწრებიან და იზრუნეთ იმ პოლიტიკურ პარტიებზე რომელიც ამ იმაზე რა ქვია მეინსტრიმულ არხებზე არიან პრაქტიკულად ბლოკები. პოზიტიური ძალა იყავი და ხარდა იქნები პირველი იყავი ვინც ნაცმოძრაობას გაემიჯნა ძალიან კარგად მახსოვს რო დაინახე რომ ავტორიტარიზმისკენ ურიკინებდნენ. მახარებს რომ ჩემი სტუმარი ხარ, მადლობა რომ გესტუმრე. დაგველოდეთ 2 წუთში ბატონი გიორგი ვაშაძე გვეყოლება სტუმრად. დაგველოდეთ.